იგი მოვედი და ჩემი ძმა დამხვდა კიდე აქ. მოდიალო. აი ავიღებ ხა ის რაღაცას და დამიტოვეს რაღაცა. ტრებაზე სადაც იყავი და მოვიდა. ხო, იქიდან შორია. გამარჯობა. ლიკა მეგრინზე არის რაღაც დატოვებული და შეიძლება. ლიკაზე ხო? დიახ. ხალისელბალანიტოვანი. მადლობა. ბედნიერად. ეს არის ჩემი საჩუქარი, ამისთვის მოვედი აქ. წავედი. ეს მაგი შენთვის რაღაც. საყვარელი გოგოები იყვნენ, რომ ჩემი ძმა მელოდებოდა გარეთ და უცებ გამოვედი რაღაცნაირად დავიბენი. წავედი სახლში, მე დღეს რამდენიც ვიბოდი, ალე ხალხო. დედიკო მელოდება თან ვაგზლის მეტროსთან და ერთად წავალთ სახლში. მოკლედ დამირეკა ჩემო ძმამ, აქ ყოფილა ზუსტად ნაძალადების მეტროსთან, ესე დაემთხვა. მე დედიკომ დამირეკა, ვაგზელზე ვარო, ეხა მოვდივარო და მეთქი მე სახლში მივდივარ უკვე. ხო და ესე მელოდება ეხა დედიკო. ავიღეთ ჩემი საჩუქარი. ხო და ხვალ კიდევ მივდივარ თეკოსთან შესახვედრად სახლში მივდივარ შტუმრად უბრალოდ. ადრეც დამპატიჟა თეკომ და არ გამოვიდა, ეხლა უკვე ჩამოსულია საქართველოში. ჩამოსულა და შემეხმიანა თეკო, ხო იცით თეკოს ვლოგები მე მგონი იცით. ადრეც გითხარით და მოკლედ. ხვალ მივდივარ თეკოსთან სახლში სტუმრად და გავიცნობ პირადად. ხო და საერთოდ ეს დღეები ახლა იწყება ჩემი ხეტიალი. მიყვარს ხოლმე რომ მეტროში რო ჩავალ და რო ვიღებ. იმიტომ რომ ვიცი რომ ვიღაცებს ნოსტალგია აქვს, ვინც არ არიან. იცოდეთ რომ სულ მახსენდება. აი მე სად არის ეს რაღაცა წავიღე. სულ მახსენდება. რომ იმებრებენ სხვა ქვეყანაში მყოფი ქართველები, რომლებსაც ენატრებათ თუნდაც ქუჩების დანახვა, თუნდაც ავტობუსის, მეტროსი და მეც ესე ვიყავი, სხვაგან რო ვცხოვრობდი, ისე მენატრებოდა ქუჩების რაღაცა ლაპარაკი რო ისმის და რაღაცეები. მენატრებოდა მოკლედ. აი ასე. დღეს მინდოდა ძალიან ვიდეოს ჩაწერა, მაგრამ დღეს მქონდა ძალიან დამღლელი დღე, აი ძალიან ბავშვები ისეთ ენერგიაზე იყვნენ. ახლა დაპირებული მაქვს რომ საღამოს გაგიყვანთ მეთქი, მაგრამ მე მგონი ცოტა დამაგვიანდა და ვერ გავიყვან. ეხლა დედიკოს იმედი მაქვს, რომ დედიკო გადაიბარებს და ბებო როცა არის, ბებოს არ შორდებიან. პატარები განსაკუთრებით. ხო და ამიტომ მე შედარებით ვისვენებ ხოლმე დედიკო როცა არის. დედიკო კიდე ხშირად სამეგრელოშიც იყო, ახლა ისევ ჩამოვიდა, მერე ისევ წავიდა. ყველას და ყველგან ცდილობს რომ ყველას მიაქციოს ყურადღება და არავინ დატოვოს მოკითხვის, მონახულების და ყურადღების გარეშე და ისე არ წავიდეს. ესეთი არის დედიკო. და სამედივარ ასე ხო მოსწოლია მერტო იმდენად იშვიათად დავდივარ მეტროში და რაღაცა რომ სადგურის მოედანი ხო
ამერია კიდევაც ხარეები ესე მოკლედ გაჩვენებთ აქ რაც არის მე მგონი კარგი რამეები იქნება ჩემი ღაჟღაჟა ლოყებისთვის მადლობა ძალიან დიდი მადლობა დავაძინე და გვიანია 12 საათია უკვე ძალიან გაგვიგზავნა ხო ეგრე გამოვიდა ძალიან გაგვიგზავნა როგორ მოვითმინე ხედავთ ესე მინდოდა რომ გამეხსნა ეს გამიხარდა ძალიან მიყვარს ხოლმე რამის რომ ჩუქნიან და ან რამის რომ უკვეთა მომნაინდა რომ მოდის და ლეკამეგრელი რომ აწერია ძალიან მიყვარს მადლობა ისე გამიხარდა რომ მომცეს და ესე რომ ეწერა ლეკამეგრელი და გული აი რამე არის მე პერსონები აქვს ავენს ის განამცავი არის ეს მე რა თქმა უნდა ეგრევე სუნი არ აქვს ეს კარგია უკვე სუნი არ აქვს ნახეთ რაღაცნაირი ფერის არის საინტერესო ცოტა წავისვან უბრალოდ იცით როცა ვისმევ მაშინ ხვდები როგორიც არის უკვე დაახლოებით ვიცი მე ხო თამოსქენის ზისგან დამცავს ვისმევ ნახეთ ეხლა ჩემი სახე ცოტა მე გადაყრილი ვარ არ დამიბანია ჯერ მოდი დავიბან სახეზე არაფერი არ როგორ ჭრიალებს კარგია ესეთი ცერი ეს იგივეა უბრალოდ ერთჯერადი ტესტერები ხუთი კარგი ეს საკათი ცოტა დამრჩა კიდევ გუშინ ვამბობდი მე მგონი საერთოდ რო ელაპარაკებოდი ცოტა დამრჩა მზის განდამცავი მთავრდება და ეს იქნება შემდეგი ამას კარგად მოვიხმარ მადლობა ადრეც მირჩიეს მე მგონი ავენის შემდეგი არეებია აქ დერმედიკი ქართულად არ წერია კი მაგრამ ძალიან არა აქ არ წერია ქართულად ამ ყველაფერს მე ვნახავ ძალიან ბევრია პარკია დავით ტესტერებია ეს ნახეთ რამდენია ეს რა არის ბოდი ლოსიონი
ტანის რაღაცები არ ყოფს გავიყენებ ფოტოშოპს მე აბაზანა თერაპიით ვარ თითქმის ყოველ დღე ისეთი კარგი აბაზანა მაქვს არის თქვენ არ გინახავთ ხო დიდი აბაზანა მაქვს ერთი ჩვეულებრივი ოთახია ჩემი აბაზანა რაც ამ სახლში ნამდვილად გასახარებელია იმასთან ეს ალბათ იმიტომ რომ წინა სახლში რა პრობლემაც იყო იმის დაბალანსება მოხდა ყველაფერი ახლოს მაქვს და აბაზანა არის სამზარეულოზე დიდი ეს ერთი ბუზი ნახეთ რა ვიყიდე ეს ბავშვები დასწრებდნენ და აღარ დარჩა ბუზი აი ერთი ძალიან ის დაფრინავს კარგი ეს რაცა ბუზის საჭირი ისინი რომ არის ლენტები ის ვიყიდე მაგრამ ეს მარტო იქით მხარეს კარები როცა ღია არის შემოდიან ხო და მე უნდა ვიყიდო იცით რა უნდა ვიყიდო მეორადში უნდა ვნახო ესეთი ფარდები თეთრი ფარდები რომ არის ხო იცით ნაკსოვივით ცოტა მძიმე რომ არის და კარი შეინდა ხო იღება და გარედან შეიძლება მაგის დაკიდება ხა კი მოუწევთ იქით აქეთ გაწევა ბავშვებს მაგრამ უბრალოდ კარს როცა ვაღებ აი მაგ დროს კარი რომ მოხმარებო ისე რა ვიცი ხო აი ეს არის სიწითლის საწინააღმდეგო მაგდენი ინგლისური კი ეს ეხლა მაგრამ მაინც არ მინდა დეტალურად ისე გითხრათ სანამ არ ნახავ აღწერას ნახავ ყველასას მაგრამ ეს არ არის ის მე ვიყიდე რაღაცა აკნესკენ მიდრეკილი კანი მე არა მაქვს მაგრამ რაღაცა ისინი გამომივიდა ალბათ მზის გამო სიცხის გამო უბრალოდ ცხელოდა ხო და იმისთვის ვიყიდე წერტილებზე ვისმევ ხოლმე სახეზე არ მაქვს რაღაცა ისეთი ხო და ეს არის სიწითლის როგორ არის როზაცია ქვი როგორც მივხვდი მგრძნობი არის და სენსიტიური კანისთვის და ზუსტად გამოდგება ანუ ვინც ეს გამომიგზავნა ეს ადამიანი ზუსტად ხდება რა პრობლემაც აქვს და გამანდოდ გამოდგება ეს ხო რაღაცა კაპილარებიო ესე აწერია და მოკლედ აი სიწითლე რომ მაქვს სახეზე იმის ასე თქვა საშუალება არის ესენი არის ეს ერთნაირად რამდენია 2 3 თუმცა ეს მაინტერესებს 4 5 ეს ერთი წელი სხვანაირია რაღაცა შემდეგი ამასაც ნახავ თუმცა ვიცი ისია ეს დერმეტიკი არის ეს არის 4 მანგონი ერთნაირები ხო ეს 4 ერთნაირია იცოდა ნახეთ კიდე ეს 4 ერთნაირია ვიცი რა ხდება skin repair კარგი, ამას ნახავ, ეს ვიცი რისიც არის. სიწითლეს. ვიცი როგორ დაეხმარება და რანაირად ნახავთ. ამას ნახავ. ეს ორი წელი გადავდეთ. ესეც იგივე არის.
და ეს რა არის? სერუმი. ეს რაღაცა ის არის ჰიალურონი მე მგონი. ესეთი ნახეთ. ეს კრემებია უკვე. ამებს ყველა წავისპირა. ესეც კრემგელია. აბა დამატენიანებლები იქნება ესენი. მე ამას ყველას ვნახავ. ხო. ესენი დამატენიანებლები არის და ეს არის ტესტერები იმის SPF-ი თუ როგორ ქვია. ხო, სისხლგან დამცავის დერმატიკი. მადლობა ეს რა არის? ბაბის ტუჩსაცხვი ხო? ესე იგი ახლა ვფიქრობდი ზუსტად აი ესენი რომ მომივიდა მანამდეც ვფიქრობდი იმიტომ რომ აბაზანაში გაჩვენებთ როგორ მაქვს დალაგებული ესეთი ისე შეწეული აქვს და თაროსავით კედელში და ამაზე მივაგია ჩემი შამპუნები და თავის მულის საშუალებები რაც მაქვს იქ დავალაგე ყველა ბავშვებისთვის არ არის ხელი მისაც დომიანდგელი და იმიტომ მაგრამ ავეტევა ეს პატარ-პატარა რაღაცეები ხელს მიშლის დიდი ხილები და რაღაც შეიძლება, მაგრამ ახლა ვფიქრობდი რომ ვიყიდო ესეთი რაღაცა. ეს კარგი რაღაცა. შვენიერი. კარგი, ამას აქ ჩავყრი. ამისთვის ვიყიდე ესეც იცით როგორი რაღაცა არის ესე წებოსავით აქ რაღაცა მრგვალი ისინი თავები და პირდაპირ კედელზე ეკრობა და დავაგებ როგორც გინდა. ეგეთი ერთი ორი ცალი მინდა ერთი იქვე ეს დამრჩა რაღაცა ეს არის ბოდი ლოსიონი. ბოდი ნახეთ, ესეც ნახეთ. აქეთ ბაფზე გადავიდეთ. რამდენია ეს რა არის? ეს ავენის ყოფილა. ეს ავენის დერმატიკი. დერმატიკი მორევა მოკლედ ყველა ის არის სისხლგან დამცავები იმდენი ხო პატარებია მაგრამ იმდენია ეს კაიფანი ეს იგივეა მგონი თუ არა ანტი რაღაცა. ახლა ესეთი გათიშულება მაგრამ აი კიდე მეორეც ვიყავე. ესე იგი აქ არის დერმატიკი და ნორევა. ეს არ ვიცი კრემი, ბიბი კრემი. ოპა. ბიბი კრემი. კარგი, აბა ესეთი კიდე თუ არის. ბიბი კრემი. ბიბი კრემი კარგია. მე აღარა მაქვს ეს ერთი ბიბი კრემი მქონდა რაც
წლები ადევს, ის დიდი იყო ძალიან. ფიქრობ რომ მაჩუკა მაშინ დარჩა და დარჩა. მაგრამ როგორც კაი ხანია გახსნილი გადასაგდებია უკვე ისე დევს, თორე არ ვიყენებ. ეს არის მზისგან დამცავი ნორევასი, ესეც არის BB კრემი ნორევასი. ესეც არა, ეს სხვა რაღაც. ეს მზისგან დამცავი. ესეც მზისგან დამცავი. ესეც რამდენი BB კრემი, ეს რამდენი ხანი მეყოფა. რა კარგი, ესეთ პატარა ესე იგი ასეთ რაღაცა. ეს კარგია ძალიან, იმიტომ რომ როცა დიდ შეფუთვაში არის ესეთ როგორც დამრჩა, ის არა ძალიან კარგია. Home-Life-ის BB კრემი ძალიან კარგია. უბრალოდ დიდი იყო ძალიან და მე იშვიათად ვიყენებ. უფრო ზამთარში ახლა ზაფხულში საერთოდ არ გამომიყენებია 1-2 თუ ვთქვათ რაიმე ვიდეოს გადაღება მინდა ან რაღაცა დღეს მომინდა რომ ცოტა უკეთესად გამოიყურებოდეს კანი. მაგრამ ზუსტად იმიტომ რომ მინდოდა ჩემი კანისთვის თქვა ორსულობის, მშრობიარობის და მე რაღაცა ლაქები და 1000 რაღაცა რომ მქონდა სახეზე. იმის მერე რომ მინდოდა რომ დაესვენა ჩემს კანზე ცოტა ასე ვთქვათ უკეთეს მდგომარეობამდე მიმეყვანა ყველანაირად ერთადერთი რავი ვიბან ვიტენიანებ და მზისგან დამცავს ვისვა ჯერჯერობით ეს ვიკრემაც მაქვს ახლა ესეც მზისგან დამცავია ანტი რაღაცაო ეს არ ვიცი რა არის ანტი რაღაცა კარგი მოგება მოკლედ BB კრემები მზისგან დამცავები უჩსარცხი ავენით მზისგან დამცავი რომელიც მართლა ძალიან კარგია და მე უკვე პროფესიონალი უკვე როცა ხედავ როგორ გამოიყურება როგორი ფერის არის როგორ ისმევა და როგორ აი ნახეთ როგორ დარწმუნებული ვარ კაია მოკლედ აქ არის კიდე ის ვიცი Shop G. Faberlic. Faberlic-ზე რა გამახსენდა? ეს რა არის? მე მგონია რომ ამ ადამიანმა ზუსტად ისეთი რაღაცები გამომიგზავნა, რადგან ვფიქრობდი რომ მეყიდა აღონ ზაფხულში, აი ზაფხულის მიწურულს, როცა ესე ძალიან ცხელა და რაღაცა მაშინ არა, მაგრამ ნახეთ. მოკლედ მოდი კიდე ცოტა წავისვათ მაინტერესებს ისეთი სურნელი აქვს ძაფრი არა აქვს ხოტონალურია თუ BB კრემი სისი კრემი ადრე მქონდა ესეთ დიდად ვერ ვერკვევი ამ რაღაცეებში სიმართლე რო გითხრათ მაგრამ ვიცი რომ BB კრემი და სისი კრემი განსხვავდება ამ ყველაფრის აღწერას და რაღაცა ყველაფერს ნახავ. ნახეთ. მივხვდით ხო სადაც ვისმევ ხოლმე ძირითადად აი ამ ადგილას და შემდეგ უკვე ხელით მირჩევნია საერთოდ ვიდრე ფუნჯებით და იმით, მაგრამ ხანდახან ფუნჯითაც ვიკეთებ, მაგრამ უფრო ხელით ჯერ აი ამ ადგილებში წავის, სადაც წითელი მაქოლმე ლოყა, ცოტა რო ჩაწყნარდება, მე მთლიანად ოღონდ აქედან გადავანაწილებ ხოლმე, რომ ძალიან ბევრი არ წავისვა. არ მიყვარს. განა შეიძლება კარგადაც დაჭდეს, მაგრამ მე თვითონ რაღაცნაირად ვგრძნობ, რომ აი კანზე რაღაცა რომ მისვია,
თუ მძიმედ მაქვს, ამიტომაც არის კარგი ბიბი კრემი და ესეთი სისი კრემი და ბიბი კრემი, იმიტომ რომ ძალიან თხელია, არ არის მძიმე და ესეთია კრემივით არის და კარგად შეიწოვება. ხო, თუმცა გააჩნია კანი რა მდგომარეობაში, მაგაზე არის დამოკიდებული, ან როგორ მდგომარეობაში არის კანი. ესეც გავხსნათ. ვიცი ხოლმე ესე გახსნა. ახლა კი მისვია. მე მგონია რომ ბანკარია, ხო? კი. გადავისვი. არ ვიცი ახლა დამიჯერებთ თუ არა, მაგრამ მე ახლა ძალიან მტკბები და ვისვენებ. ძალიან. დავიბან ხალხ. ჩემი ძველი და ისეთი კოსმეტიკა რაც იყო გადავყარე, ბავშვები რასაც ტურტყლავდნენ და დამალული მაქვს ესეთ რაღაცა პარკში. გაუხსნელი ახლები რაც მაქვს და დაემატება ესეც. ეს შეიძლება ნორევა სისი კრემი SPF 30. ეს ერთნაირებია ერთნაირებია ვიღაცა საბავშვო დასო ცალკე პარკშია და ის ხო არ არის საბავშვო. ის განამცალები. მოგiko. თუმცა საბავშვოს ვისმე. საბავშვოს მაქვს ერთი. რო ვიყიდე თამასკინის მე აღარ გამომიყენებია, მაგრამ სადღაც მაქვს და მე მგონი ის არის ნორევასი, ეგეც მაჩუკეს ადრე. ხო, მომიყავს საბავშვი, ესენი? ეს არ არის საბავშვი. რომელიღაცა არის. ნახავ. რაღაცა უნდა იყოს, ისე ცოტა ისენი იყოს. არ ვიცი. ანტირედნეს აწერია. ანუ ანტისიცითლის, ანტისიცითლის. საბავშვო არ იქნება. არ ვიცი, მოკლედ. ახლა ამას ვერაფერს ვერ მაგრამ ჯემინის ვაჩვენებ ესე და ყველაფერს მეტყვის რომ არ ვსკროლ და არ ვეძებო და არ თუმცა ავერსით შემიძლია შევდივარ ხოლმე და რამე რომ მაინტერესებს პომადიდან დაწყებული რამე რომ მაინტერესებს რაღაცას მეუბნება ჩემი დილი ცოტა დაგრჩა ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფერს მე კარგად გავიგებ რა ვისთვის და ფიქრობ კარგახან წარმომიწევს მადლობა კარგახან ცოტა ხან წარმომიწევს დიდი ფიქრობა მაინც ძალიან დიდი თამნა კამუშაძე ხო მე მგონი ესე ქვია და იმედი მაქვს წინააღმდეგი არ არის რომ თქვი მისი სახელი არ ვიცი არ მიკითხავს და რომ რამე ალბათ მეტყოდა ხო ავერში მუშაობა ესე მითხრა და
მოკლედ აქეთ გამომიტანა ნაწილადების ავერსში დამიტოვა ეს თვითონ იქ არ მუშაობს, სხვაგან მუშაობს. და დღეს რო შევედი იქ ეს რო გამიღიმეს გოგოებმა, მაშინ გავიაზრე ის, რომ სადაც შევდივარ შეიძლება მეორადებში ან სადმე მაღაზიაში შევდივარ, აფთიაქში რო შევდივარ, სულ ფიქრობ უკვე იმას, რომ აი შეიძლება ესა და ან ვინმე თუ დაჟინებით მიყურებს. აი უეჭველი მიცნო ხა ამან. შეიძლება მიყურებს და იმიტომ მიყურებს. მოკლედ. როგორ გიქცნათ, ცოტა ისეთ მორცხვი ვარ, შეიძლება არ მეტყობა, მაგრამ ზოგადად მორცხვი ვარ მე. არა ვარ ესეთი სახელმწიფო ადამიანის ეს არ ვიცნობ და რაღაცა. მოკლედ, დღეს არის ხუთშაბათი, ხო? უკვე პარასკევია 12-ს გადავწდით. ამ ვიდეოს დილით დავდებ. ხვალ მივდივარ თეკოსთან. ელა მთხოვა, რომ მეც მინდა წასვლა, ელა მეკითხება ხოლმე და დიდად არ მიყვარს ეხლა იმის თქმას არ ვიდივარ და რაღაცა არავისთვის. არა მაქვს ამის აუცილებლობა ხოლმე. უბრალოდ საქმე მაქვს და მივდივარ. ხო? მაგრამ ელას ვეუბნები. უკვე აი კატოს რო ხვდები სიტყვაზე ეგ რომ მივდივარ და რაღაცებს დავფიქრდი მაგაზე და ვეუბნები, იმიტომ რომ ვფიქრობ მე როგორც ასე ვთქვათ მისთვის მასთან როგორც მოვიქცევი, ალბათ თვითონაც ისე მოიქცევა, იმედი მაქვს. ვეუბნები ხოლმე ნელ-ნელა ვუხსნი და ესე თორე ადრე საერთოდ არ მიშვებდა რა, მივდიოდი და სულ მოწყენილი იყო და ახლა მოწყენილი რო არის ბავშვი, რა თქმა უნდა, სულ მაგაზე ვფიქრობ, სადაც არ უნდა წავიდე. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ამაზე ხშირად ვისაუბრო და მივხვდი, რომ უბრალოდ ჩემთან ერთად წამოსვლა უნდა. ახლა ყოველთვის ვერ წავიყვან, რა თქმა უნდა, მაგრამ ვფიქრობ, თეკოსთან შეიძლება წავიყვანო. თან თეკომ მითხრა ბავშვებით, თავიდან როცა მითხრა ბავშვებით წამოდიო და მე ვთქვი, რომ ბავშვთან ერთად უბრალოდ ვერც კი ვისაუბრებთ. ამიტომ დედიკო არის და დედიკოს დავუტოვებ და ელას წავიყვან. კარგი მეთქი მთხოვა და თავიდან უთხარი, რომ მეთქი მოდი ჯერ მე არასდროს არ შევხვედრი ვარ და სტუმრად მივდივარ თან და ჯერ მე გავიცნობ მეთქი და მე სხვა დროს წაგიყვან თქო და მისი მოყურებდა და ხო კაი მეთქი წაგიყვან. გაუხარდა. ამიტომ ხვალ მე და ელა ერთად მივდივართ თეკოსთან, დილით მივდივარ თეკოს. და ესე და ესე, ხო, კიდევ რა მინდა დამეთქვა, როგორც იქნა ჩემი სოციალური დაგვიბრუნდა ამოისუნთქე მოკლედ. და ჩემი 2 თვის ქირა გადავიხადე. 2 თვის, რომელიც წინა თვე არ იყო გადახდილი. და ვფიქრობდი მეთქი იქნება აგვისტოში არ იყოს და სექტემბერში მანდ ვერ გაიგებ როდის არის, ვეღარ ვიგებ ხოლმე მე. ორჯერ მომიწია დაწერა მერე, სანამ მოვიდნენ, სანამ უქულები იყო, მერე ხელის მოწერა, მერე ის მოკლედ იმდენად გაიწევა, რომ უკვე არ მქონდა და ვეღარ ვიგებდი. ხო და მადლობა ღმერთს, რომ ეს პრობლემა უკვე მოგვარდა და სოციალური არის ქირისთვის განკუთვნილი, ასე ვთქვათ და გვეხმარება ქირის გადახდაში. დანარჩენს ჩვენ თვითონ მივხედავთ. ასე და ამგვარად. მეტი რა უნდა მესაუბრა სკოლა. ერთი ამბავი არის ამ ფორმებზე. ვეღარ ვიგებ. სიმართლე ვიკითხრათ, ფორმების საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. უბრალოდ ის რომ მართლა ცუდი ხარისხია თუ რავი რაც არის ახლა კომენტარებში ისეთი ამბავი იყო სოციალურ ჯგუფში მიდება ხშირად ეს პოსტები ახლა აქტუალური არის და
მე არ ვარ წინააღმდეგი ფორმების, უბრალოდ ვთვლი, რომ სკოლაში გაცილებით მეტი მნიშვნელოვანი, უფრო პრიორიტეტული საკითხები, პრობლემები არსებობს, მაგრამ კარგი, იყოს ფორმები რა ის არის, მაგრამ ზოგი ამბობს, რომ არ ჩავაცმევ, ზოგი ამბობს, რომ ჩავაცმევ, ეხლა დღეს კიდევ გავრცელდა ის ნახე ნიუსი, მიქაც ჰქონდათ დაწერილი, რომ იყიდეთ, შეგიძლიათ იყიდოთ ნაჭრები და შევუკეროთ, ახლა მეტი ის არ ეგეფიცებით, ხო, კიდე ის, რომ სოციალურებს უფასოდ ეკუთვნითო. ხო და თქვათ, მე ავიღე უფასოდ, ერთი ალბათ, ერთი ეკუთვნით და ახლა თუ ერთი მარტო ხوار ექნება ბავშვს, უნდა უყიდო, ხო, მარტო ერთ ხوار ჩაიცმევს სულ. ერთი ის არ ვიცი, არ მესმის ზამთარში როგორ არის ეგ ამბავი, ანუ ეს ფორმები, ზამთარი, ზაფხული ერთი და იგივეა, თუ როგორ არის, მოკლედ ვერაფერი ვერ გავიგე მე. თქვენ თუ გაიგეთ და ზუსტად იცით რამე მითხარით, ჩაიცმევს თუ არა, ჩააცმევენ თუ არა მშობლები ბავშვებს ფორმებს. ან რამდენი მშობელი შეძლებს რომ შეუკეროს, თქვათ, კარგი ნაჭერი იყიდოს და შეუკეროს, 1-2 მაინც, ხო, 2 ცალი მაინც ჭირდება. ხო, არ ვიცი, მე სიმართლე რო გითხრათ, რაიმე ნაჭრის ყიდვას და იმას მირჩევნია, რომ უკვე შეკერელი შევიცინო სიტყვაზე, მაგრამ მართლაც რომ ჩვენ რო დავდივართ, განა ის რომ რაღაცა ტრიპაჩობა არის, რაღაც მშობლებს აბრალებენ, კომენტარებში წერდნენ, მშობლები მშობლებს რო წერენ ეს რაღაცას მიგვირს, იმიტომ რომ ახლა ბამბა არ არის რაღაცა ისეთი, რომ ხელმისაწვდომი არ იყოს, მეორადში დავდივართ და 5 ლარად და 10 ლარად ვყიდულობთ, ანუ არ არის ძვირად არ ვყიდულობთ, ყოველთვის არა მაღაზიებშიც ვყიდულობთ, მაგრამ რა ვიცი, არ არის ისე, რომ ახლა მაინც და მაინც ფულიანი უნდა იყო, რომ ბავშვს ჩააცვა ხარისხიანი. არის მაგის საშუალება, ვიღაცა ყიდულობს 100 ლარიანს და რავი, 200 ლარიან სიტყვაზე, მაგრამ 10 ლარად, 20 ლარად და 30 ლარადაც იყიდება, მეორეში სრულიად ახალი საბავშვო ტანსაცმელი და რა ვიცი, უმეტესობა მე მგონია, რომ ყიდულობს, იმიტომ რომ მე ვხედავ ის რა აცვია და იმის მიხედვით ხვდები, ძალიან კარგად ხვდები. ხო და რა ვიცი, მე მირჩევნია, რო ყოფილიყო დრეს კოდი, აი მაგალითად, რატომაც არა, თეთრი პერანგი და ქვედაბოლო ან შარვალი, შავი და მოწესრიგებული არის ბავშვი. რავი, ჩემს შვილებს ისედაც არ აცვიათ, ეხლა ელას ძალიან ისე აცვია, იცით, არა მაქვს ეს თავისუფლად უყვარს ესეთი თავისუფალი სტილი. ხო, ერთადერთი ის მითხრა, რომ კაბას არ ჩავიცვალოთ. ფორმები თუ იქნებაო, შარვალი ხო იქნებაო, ხო შეიძლებაო, რომ შარვალი ჩავიცვალო და ახლა ლოგიკურად შეიძლება, ალბათ, ახლა კაბას ვერ აიძულებ, ხო რომ ჩააცვა. არ არის კომფორტული, არა და ისეთი ზოგი სარაფანი ვუყიდე, ზოგი რაღაცა ვუყიდე, ბავშვებისთვის რო ყიდულობდი ელასთვისაც. არ ჩაიცვა არც ერთი. კაბებს საერთოდ არ იცვამს ჯერჯერობით. მე რა ვიცი რა იქნება. არ ვერევი მაგამ ბავშვი ჩაიცვას. რაც თავარია, კოხდა დაცვიან. რამე ისე არაცვია ულამაზობ და რაღაცა, ხო და რაც უნდა ის ჩაიცვას. თავარია თვითონ ეკრძნოს თავი კარგად. ფორმებზე კიდე რა ვიცი, მე ვიყიდი რამე ისაც მომცემენ ფასად. და თუ საჭირო იქნება, მე ვიყიდი კიდევ. ან შევუკერავ, თუ ეგეც შეიძლება. 95 ლარი ღირს ფორმა. 95 ლარად შეიძლება რომ შევუკერო. აინტერესებს უბრალოდ. ასაცველები მაინც იქნება საყიდი, ამაში დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ვერ გაიგებ ჩაიცვამენ ამ ფორმებს. ნახევარმა თუ არ ჩაიცვა, უკვე აზრი აღარ აქვს. უკვე ბავშვები ერთმანეთში დაიწყებენ.
მოკლედ ძალიან და აი ისედაც ხო დამღლელია სკოლის დასაწყისი და ის და ეს ფორმები, რა ვიცი. ხო, ნახეთ რამდენი ვისაუბრე ამაზე. ეს ფუძი უნდა მივაკლა. დაგაჯდება სიკვდილის ბუზი ბუზო. როგორი დაღლილი ვარ. ახლა უნდა თვები გაშრა. გასწორება მინდოდა, მაგრამ ახლა მაგის თავი აღარ მაქვს. დილით გავისწორებ. რა ვისწორებ და ვხედავ, ხო გამიზარდა თვები, ნახეთ, ხო გამიზარდა. თან დიდი კონცოტა მომაჭრა, ეს ცუდი ბოლოები რაც იყო. ისეთ და ახლა ჯანსაღი თმა მაქვს. ცოტა კიდე უნდა მშრალია, მაგრამ დამწვარი აღარ არის. ხო და რა ვისწორებ და უფრო გრძელი როა, უფრო რაღაცნაირად ხასიათზე მომდივარ. ძალიან მიყვარს. გრძელი თმა. მოკლედ, მას ვერ ვეგუები, თუმცა თუ დაზიანებულია და საშინელება და დამწვარია და რაღაცა ბუჩქივით მაქვს. მაშინ რა თქმა უნდა უარს ვამბობ მასეთ სიგრძეზე და ვიჭრი ხა, ისე უბრალოდ არ ვიჭრი ხოლმე, მართლა. ისე უბრალოდ ვიჭრი ხოლმე, აი წინავს. და შესაძლებია თან ეტყობა, ყველაფერი გადავიდა. და შეღებითაც ვცდილობ, რომ იშვიათად შევიღებო თვეში ერთხელ, თვეში ერთხელ, ჯერჯერობით. ასე, რა გითხრათ, მე დილით გაგახაროთ. მე ძალიან გახარებული ვარ, მადლობელი ვარ, მადლიერებით აღსავსე. ხო, კატოსთან შეხვედრის ის ჯერ კიდევ ჩამრჩა ეს რაღაცნაირად. მე საჩუქარიც მიიღე. ხვალ თეკოსთან მივდივარ. მე კიდე რაღაცებს გეკმო. ხო და ასე. ხო და ვეჩვენები ჩემ თავს, რომ იცით რამდენი ვიდეო მაქვს გადაღებული, ვიღებ ვიდეოს და აი რო ვიტყვი რომ საღამოს დავამონტაჟებ, ადგილი არა მაქვს, უგრამეს წავშლი და ხან წამიშლება ისეთი რამე, რომ მე იმ ვიდეოს ესჭირდებოდა. ხო და ეხა ვიფიქრე, რომ პატარაც რო იყოს თუ ვთქვათ ბავშვებს გადავუხედა ბავშვების ისეს, მე სამახსოვროდაც ვრჩება, ტელეფონში ადგილიც არ მაქვს და რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ YouTube დიდხანს იარსებებს. ხო და მეც მეღირსება ეს კომპიუტერი ან რაღაცა ისეთი, რომ მე რაც მინდა, რაც მიყვარს ის რაღაცები არ წავშალო და იქ შევინახო. ინტერნეტი სულ რო არ იყოს კომპიუტერში ხო იქნება. როცა გინდა დაათვალიერებ, გაიხსენებ. მე ძალიან მიყვარს დათვალიერება ძველი ვიდეოების, ფოტოების. და რო ათვალიერებ ხოლმე როგორი პაწაწუნები იყვნენ. მიყვარს ბავშვები. ძალიან. კარგი. წავედი მოკლედ. იმდენი ვილაპარაკე, ალბათ 1 საათი გამოვა ეს ვიდეო. დაღლილი და განცული ნახეთ რა, როგორი მეტყობა სახეზე თვალი მეხუჭება. ძალიან დიდი მადლობა ყველას, როგორ მე ავჩოჩიალდები. დავიბან ჩემი თამოსქენის დასაბანინგელი მაქვს, ეგ კიდე 1 წელი მეყოფა ალბათ. დამატენიანებელსაც დავიტენიანებ და მე ჩავწვევი, მე დავამონტაჟებ ამ ვიდეოს, რომ ხვალდილით, მე ეს იცით როგორ მეწელება, არა. ახლავე უნდა ვქნა. არა უშავს ცოტა ძილს მოვიკლებ. და ესე წავედი, მოკლედ, მადლობა ყველას, ვინც მიყურეთ, ვინც დაალაიქებთ, ვინც დააკომენტარებთ, ვისაც გახსოვართ, ვინც პატარა საჩუქრებს მიიკეთებთ, ყველას ძალიან დიდი მადლობა. დაგბრუნებოდეთ ულევი სიხარულით, არ ვიცი, თქვენი სურვილების, ოცნებების ასრულებით და ბედნიერი მოულოდნელი სიხარულებით. დავებით.